ქვეყნების სია, რომლის მოქალაქეებსაც შეერთებული შტატების ტერიტორიაზე შესვლა ეკრძალებათ გაფართოვდა. პრეზიდენტ დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებით ჩამონათვალს ჩრდილოეთ კორეა, ვენესუელა და ჩადი შეემატნენ. ახალი შეზღუდვები ძალაში 18 ნოემბრიდან შედის. თავად პრეზიდენტმა ტრამპმა განაცხადა, რომ ამერიკის უსაფრთხოება მისთვის უმთავრესი პრიორიტეტია და რომ ქვეყანაში აღარ შეუშვებენ იმ ქვეყნის მოქალაქეებს, რომელთა საფუძვლიანი შემოწმებაც ვერ ხერხდება. ახალი შეზღუდვები იმ ინფორმაციის დამუშავების და ანალიზის საფუძველზე დაწესდა, რომელსაც ამერიკულ სპეცსამსახურებს პარტნიორი ქვეყნების შესაბამისი სამსახურები აწვდიან. შავ სიაში აქამდე ირანი, იემენი, ლიბია, სირია, სომალი და სუდანი შედიოდა. ჩამონათვალში ირანის მოქალაქეების ყოფნას გამოეხმაურა ამ ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი მოჰამედ ჯავად ზარიფი. ტრამპის თანაგრძნობა ირანელების მიმართ სულ უფრო ყალბი ხდება მისი ახალი და ბევრად უფრო შეურაცხყოფელი აკრძალვების გამო, დაწერა მინისტრმა Twitter-ში. შეერთებულ შტატებში უცხოელთა შესვლის წესის გამკაცრება დონალდ ტრამპის ერთ-ერთი მთავარი წინასაარჩევნო დაპირება იყო. ტრამპს არაერთხელ უთქვამს, რომ შეზღუდვების დაწესება უსაფრთხოების საჭიროებებიდან გამომდინარე აუცილებელია.